ლევანი ჩემთვის ყველაზე შინაური სულია იმ ადამიანებს შორის, ვისაც კი ოდეს მე შევხვედრი ვარ. იგი მთელი არსებით იყო შენიანი და ამ გაშინაურებას იგი უსაზომო სითბოთი და სიყვარულით ახერხებდა, რომელსაც უშურველად გვიწილადებდა. უფორულ ფერთა ბოროტებით გადაღლილ წუთის სოფელში ცისარტყელას გაბწყინების ფერად სიკეთეს გავდა. თავადაც უწარია ერთ ლექსში, როდესაც სოფლის ამაოდარც მომისვრი შორით და ფიქრიც უმალ ჩამჩურჩულებს შვიდობა შენ და ღვთის მოწყალებამ შემიფარა უბიწოთ რთოლვით და შევიმოსე ცისარტყელის პალიტრის ჩერთა. ლევანმა თავისი რჩეულობა სიცოცხლეშივე დამიმტკიცა. მისი ყველა საღამო ნათოლის სულის გაბწყინებასთან ერთად იყო უსაზომო სიკეთის გამოვლინებაც. ძიმიავად ყოფობით გაწამებულს რა ძალის ხმევათ უჯდებოდა სახელმოქმედო საღამოები, ალბათ გმირობის ტოლფასი. გამოვიდა ლევანის ლექსების მეორე კრებული. გილოცავთ. ზეცაწყალობით ისევ გვაბურებს ამ წუთის ოფლისებს და გვიგზავნის ლოცვითა და ტკივილით დაწერილ ლექსებს, პოეტის სულის სისავსიდან გაშლილი პეშვით ვიღებთ საუნჯეს. წერს თამარ ვარდია წინა სიტყვაში და თუ ამ საუნჯეს თავიდან ბოლომდე თვალს გადავავლებთ, ერთი შეხებით მოულოდნელი სურათი დაიხატება. აქ ტკივილით სავსე, სევდიან განწყობას, წუთის ოფლის ამოვებაზე დაფიქრებით სატილული, მამხილებელი ტონი ენაცვლება, რომელიც ბოლოს დინჯი დაჯერებული მტკიცე რწმენით მთავრდება. უმთავრესი მახასიათებელი ლევანის ლექსებისა კი ფორმის სისადავე, სიტყვის სიმსუბუქე, სიმართლე და გულწრფელობა. გრძელდება ასე ზღაპარი ჩემი, მიდი მოდიან გმირები მასში, თავარი გმირი დაჭრილი გულით და მაინც ხიმილიანი სახით. მისი ლექსების ადრესატები კი არაჩვეულებრივი ადამიანები არიან. უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე, წმიდა ბერი ალექსი შუშანია, მეუფე შირო, მეუფე პეტრე, მეუფე საბა, მეუფე ისაია, მისი სულიერი მოძღვარი მამა მელქისედეკი, მამები და დედები, წუთისოფლიდან სრულიად ახალგაზრდა წასული სათაყვანებელი დედა, მეგობრები. მადლობა უფალს ყველაფრისათვის, მადლობა, რადგან ჩვენაირ ცოდვილ თქვენი სულის არ გუნა მამა. ვეღარ შევძელი მოკრძალების მემღერა წამი, ღმერთმა ივერის გაბწყინებას მოგასწროთ. ამინ. უძილო ღამით ატარებდა გულნადგენ სათქმელს, ჭეშმარიტების ბილიკებით და რწმენის გზებით ძმად ნაფიცობას უნთებდა სანთლებს, ტკლივილით სავსე ეკლიან გზაზე კი სიყვარულს არიგებდა, ჩქარობდა თითქოს, რამე თუ გრძნობდა, წვანა მინდვრების ლურჯი პეპელა ხალმოკლე, ფრენით გამიღებს სარკმელს, უნდა ვიჩქარო, ლამის გავგიშდე, თორემ შამთასლა მიხურავს კარებს. ლექსების თემატიკაში სამშობლოს მომავალი, ივერიის გაბწყინების ნატურა დომინირებს, მისთვის წარსული მერმის სანათებს დავითის წუთის, თამარის წამით, ქართველო, მინდა ერთის გჯეროდეს, რომ გაბწყინდება ივერიც. ამინ, ან ნახეთ, ვერაფერს გეტყვი, რადგან ვთქვი მე უკვე სათქმელი. და მაინც ისმის გალობა და იწვის სანთელი, ამიტომ ჯერ ამღერდება ქართველი ერი, ჩემო პატარა საქართველო, ჩემო იმედო, მე შენი შვილი მხოლოდ ერთს გთხოვ, ღმერთს რომ მიენდო და გამარჯვების როცა მოვა ნანატრი დღეო, ხმამაღლა ვიტყვი, ჩემო პატარავ, ისევ ძლიერო. ხანდახან თავსაც შეუძახებდა ხოლმე, მარტო ხარ, არსად, არასოდეს, ღმერთი არს შენთან, ან კიდევ ნახეთ, მე არჩევანი გავაკეთე გარგახანია, იგი გულშია, ლექსებშია, მაღალცაშია, უკვე მიასად ვიმეორებ და კიდევ ერთხელ, მე არჩევანი გავაკეთე ჩემს უფალ ღმერთზე და საოცარი უშუალობით, გულის სიღრმიდან წამოსული, ჩემო ერთგულო მეგობარო, სულის ტკივილო. და მე მინდა ლევანს თავისივე სიტყვები დავუბრუნო. შენ არასოდეს მიგატოვებს ნათელის ხივი რამე თუ შენ იქ ხარ, სადაც ერთგულება არ არის სიტყვა. და რაც მთავარია, სიყვარულია ლევანის ლექსების ცხადზე ცხადი სათქმელი. მან ჩვენ ყველანი დავარწმუნა, სიყვარული და წარსული არ არსებობს, მხოლოდ აწმყო, რომელშიც ვინ იცის ეს
მე რამდენად ნანატრ მეგობარ საჩუქა წრფელი ჩემო ერთგულო ჯერ ახლაც თავს დაგტრიალებს მისი ნათელი სული და ღიმილიანი სახით მიღმიერიდან გვესაუბრება თუ არ მოგწონვართ ნუ მომისმენთ არ მინდა დაშიც ასეთი ვარ და ნუ გიშეგეშლებით მე ვინმე ზღვაში გიყურებთ თქვენ და ვამაყოფ იმით რომ აქ ხართ მადლობა უფალს ამისრულ და ბავშვების ნადვრა სცენაზე ვდგევარ ლექვს ვკითხულობ დარბაზი სავსე თქვენს სიკეთეს ვგრძნობ ვით ვარსკვლავი მთვარიან ცაზე თუ არ მოგწონვართ ნუ მომისმენთ არ მინდა დაშიც და ბოლოს მინდა გითხრათ ლევანის კრებული სამადლობელით მთავრდება ჩვენც ერთი ღა დაგვრჩენია სამადლობელი აღვავლინოთ უფლის მიმართ ამ ნათელი ულამაზესი ბიჭის საჩუქრად ჩვენთვის ჩუქებისათვის მე კი ლევანს ასე მინდა ვუთხრა ჩემო ერთგულო მეგობარო მე შენ მიყვარხარ